შეიძლება ისე ითქვას,
Some abuse rat TPR girls are Adamian Rimo Probes, Arasatana Domo Probes. Razer, Razer Saubro, Takikatame, but General Notam Unitis, she was out no one in Historia, or Sasaka's charge with about the house, and was Helishan Titswad, Amazara, I am sure. Oh, dear, Albert Sainterstick, no matter what to say, information, Mr. Nagar Shirabitrum, Europe is a summer long dream, the Ragadat Botelebs come with a Sakartolos in Audek, Pirola Gilzos, doubt he presented, Gadat Botelebs Shoris, Aris, Ushalo. Aradamian Mokrop and Gulisu Pevroconvices, Messam Muklit Starwas. As I recall as a Titi Rauden no Bistarwa, Sept Quatero Sasamartoshi, Romulus Sakartolos, Critanic Nachat and Lichoni Mokala Cabis, Mimata, But Amepas, Aradamian Mokrobis context. I'm sure to wash him the Hasiga of Soymestro, Eurosystemat was gathered with 11 Shitaris and Natrenebi, the Isa training Gamustilabas Dartnum Chemis left Quarum, Tihepshi, Zalian, Olazem Zim Gomero Baris, Kurnalobasanak of Shirabit, but in Rebis Kurnalobasanak of Shirabit, Vinaiden, Obsession Kavashi, Mat Mimar, Tarhorsil, the Badegotorim Kurnaloba, Es problems Kunissima Standak of Shirabit Rom, Matti Jamsolobis Gomeroba, Waresteba, Tuararian Zalian Dava, the Pulebis, Adamianebi, Uprok. სხვადასხვა დაავადებები ვითარდებათ, მერე ჩვენ ვითხოვთ მათ სამეთოფოში გადაყვანას, თუმცა ამ შემთხვევაში ვაწყდებით ძალიან დიდ წინააღმდეგობებს და ერთადერთი მექანიზმი ძალიან ხშირად არის ხოლმე ის, რომ მიმართავთ ისევ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს და მოვითხოვთ დროებითი ღონისძიების გამოყენებას, ანუ ეს არ არის ჩვეულებრივი განაცხადი და საჩივარი, უბრალოდ ვითხოვთ, რომ სახელმწიფო რაღაცნაირად დაავალდებულოს ევროპის სასამართლომ, რომ At Imris Mimat, Kamokan Bulikna, Satakatur, Kurnaloba. Kurnalobis problema, Zalian Magali Haris Hitras, Dreskovich, Savat Kopovshi, Ukatravat Sihevshi, Savat Kopovsh, Magram Shotkov, Sihevs of Saubrov, then Erthirti Mishloman, Idavaris Sistrom, Uriat Estertmet, it's with Mizuru Shevi, that's Lebabi, but Imrobis Kodak. She assets Midadauk of Shurum, Kurnalobas, Tazokot, but Imarta Mimart Mokorabas. I'm sure to wash Mishloman, Eroistrom, Erthirti administration, Sahdeli Sahed, and Rodis Batimar Cargo administration, Kadas Namachaites, such a lot of shrubs, that's a sublevis territoria, Shet Anilik, the Magazit, Sarkevlobi Sakzola, Chenamas, the Sakostitutio Sarchelis, Momzade, Tamastanak of Shirabit, the Mivich Neutromes, Sara Constitutio. Moderatum. Tavari problem არის ის რომ არიან პატიმრები რომელსაც აქვს სპეციალური საჭიროებები. Მაგალითად მათ უნდა მიიღონ, მაგალითად უნდა მიიღონ სხვადასხვა ისეთი საკვები ნივთიერებები, ანუ სხვადასხვა ნივთიერებები, რომელიც ციხის ადმინისტრაცია მას ვერ უზრუნველყოფს, მაგრამ ადამიანს შეუძლია რომ შეიძინოს მაღაზიაში და არის ხოლმე საჭდომი. Თუმცა ადმინისტრაციული სახდელი თუ კი აქვს დადებული ამ პატიმარს ესეთი ფორმით მაღაზიის სარგებლობის აკრძალვა, ამ შემთხვევაში მას სამეცი სარგებლობის საშუალება არ აქვს. Ერთ-ერთ საქმეზე მუშაობდით ჩვენ ამ შემთხვევაში ამ მაგალითზე ვსაუბრობ, როდესაც ადამიანს ჰქონდა უშუალოდ ექიმის მიერ დანიშნული, რომ დღის განმავლობაში უნდა მიეღო რამდენიმე ლიტრი ნატურალური სითხე და სამწუხაროდ როდესაც სახდელი დაედო ამ ადამიანს, ბუნებრივია ვერ ისარგებლა ამ შესაძლებლობით და ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ბუნებრივია აისახა. Ანუ ერთი მხრივ პრაქტიკაში არსებული პრობლემები, რომელშიც არის უშუალოდ საპატიმრო დაწესებულებაში და მეორე მხრივ უშუალოდ კანონმდებლობის პრობლემა ძალიან მნიშვნელოვანია და ერთობლიობაში ქმნის გარკვეულ ხარვესებს. გასაგები. Two არის ძალიან პერსპექტივა რომ ეს ვითარება გამოსწორდეს. თქვენ რამდენჯერმე ახსენეთ რომ სახელმწიფოსთან ცდილობთ რაღაც ურთიერთობას. Რა გამოდის აქედან? Ეს არის საინტერესო. Ამან გიზიარებთ ხო თქვენ რეკომენდაციებს, თქვენ იდეებს. Დიახ, ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ყველა პრობლემას, რომელიც ძალიან, ისე ვთქვათ, ზოლად გაზდევს, არის ის, რომ სახელმწიფომ თავისი ვალდებულება შეასრულოს. გულისხმობ იმას, რომ თუ კი პატიმარი შევა დაზიანებებით სავადმყო ციხეში, თუ კი პატიმარს ექნება გარკვეული ჩივილები და ამბობს, რომ ის მიმართ განხორციელდა წამება ან არა ადამიანური მოპყრობა, ამ შემთხვევაში აუცილებელია, რომ სახელმწიფომ განახორციელოს ეფექტიანი გამოძიება. Ანუ მან დაიწყოს გამოძიება ამ ფაქტზე და დაისაჯოს შესაბამისი პირები, რომლებსაც ჩაიდინეს გარკვეული ქმედებები პატიმრების მიმართ. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და პრობლემა ჩვენ ვიცით რომ არაერთ საქმეზე დაფიქსირდა ეს რომ სახელმწიფომ თავისი ვალდებულება ეფექტიანი გამოძიების კონტექსტში არ შეასრულა, დაიწყო მხოლოდ გამოძიება გარკვეულ საქმეთა კატეგორიაზე და სხვა ქმედებები და საგამოძიებო მოქმედებები რომელიც იყო მხოლოდ ფორმალური ხასიათის ეს ჩატარდა და სხვა ძირფესვიანად შესწავლილი საქმის მასალები რაც არ წარმოადგენია. Ეს არის მნიშვნელოვანი რომ სახელმწიფომ შეასრულოს თავისი ვალდებულება და განახორციელოს ეფექტიანი გამოძიება. Გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია ის მე რომ საუბრობდი ევროპის სასამართლოს
სამართლოს გადაწყვეტილებებზე, თითოეული საქმე იყო ძალიან დეტალურად შესწავლილი და სახელმწიფო მაიღო თავის თავზე ის ვალდებულება, რომელიც ისედაც ნაკისრი აქვს კონვენციით და თქვას, რომ ის მოახდენს ამ გადაწყვეტილებების იმპლემენტაციას, ანუ გულისხმობ აღსრულებას უშუალოდ სამართლებრივ კონტექსტში. ანუ როდესაც ამ ევროპის სასამართლო დაირღვა მესამე მუხლი ამ და ამ კონტექსტში, ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილება იყო შეხედულობაში მიღებული ჩვენი ხელისუფლების მიერ და გარკვეულწილად პრემიერია მოახდინოს. რამდენად ითვალისწინებს? არ ითვალისწინებს ჯერ სამწუხაროდ არა. სამწუხაროდ არა. ძალიან დიდი მადლობა ნაზი ჯანზაშვილი კონსტიტუციის 52 მუხლის წარმომადგენელი იყო ჩვენისთვის.